ამათი შესრულებით კაი სტილი გამოდის რა. ანუ კარგი ისა აქვს. არჩეული, კარგი ნოტებში ზიან. და საკმაოდ ისეთი საინტერესო მუსიკა, ანუ არა, მობაბაზრებელი, ცოტა გამახალისებელია და როგორც ვთქვა, კაი ჯიგრულად ადუღები. და ძირითადად 90-იანებში წარმოიშვა არის ძალიან ბევრი ჯგუფი, ძალიან საინტერესო და კიდე grunge-ს აქვს თავისი განხრები და იმდინარეობები, რომელიც ძალიან დაკაკრეთ საინტერესო. და პრინციპში სხვა ჟანრებსაც ასე თუ ისე უკავშირდება. მომავალში ვაპირებთ რაღაცას, მაგრამ არ ვიცით რამდენად საქართველოს რამდენად შესაძლებელია ეს, იმიტომ რომ აქ არის იმდენი პირობები, მით უმეტეს ჩვენი სტილისთვის და რავი, არც მენეჯერიც არ ყავს ასე ვთქვათ და ამიტომ ვატარებთ ესე ვიწრო წრეებში კონცერტებს. We are the world.